انا هذا اسمه طيب يسقط اثنين ასეიც ყება ჩანაწერი რომელიც შაბათის დავარმა მოიპოვა წყაროს ინფორმაციით აუდიო ფაილი ბათუმის პოლიციის მეშვიდე განყოფილებაშია გაკეთებული იმ დროს როცა სამართალდამცავები არასრულწლოვანს კითხავდნენ საქმე კი რომელზეც ლაშა ცეცხლაძისგან ჩვენება სურდათ მძიმე კატეგორიის დანაშაულია და ჯგუფურად ჩადენილ ქურდობასა და ყაჩაღობას ეხება ჩანაწერის ამ ნაწილიდანაც კარგად ისმის, რომ პოლიციელები არასრულწლოვანს არაფერს ეკითხებიან. ოქმს კი წინასწარ მოფიქრებული დანაშაულის ფაბულის მიხედვით ადგენენ. ამავე ჩანაწერის სხვადასხვა ნაწილში ისმის სამართალდამცავების კამათი იმაზე, რა და როგორ უნდა დაწერონ ოფიციალურ დოკუმენტში, იმისთვის, რომ შემდეგ ის არასრულწლოვნის მონაყოლად გაასაღონ. სახში კორუმპირებული. ო, დღეს საფასამო იყავნ. ამ ამის თანაც შეიძლება სახში. ახე, დღეს პოლიციელები მუშინა ჩვენთან გავიგერე, ჩვენა ჩაუტარებია, თუმცა მოდი საძიბავთ. სახში იყავი გასული. ამ საღამოს კიდე მოვიდა პოლიცია, ჩამოვარდა და მიხრა უნდა მოსულიყო პოლიციაში და დავუშვა. აა, გავიგე. არიყო ძველი კანონები და როდესაც არიყო ხარიმი პიროვნები, აა, ამასებს. გადავყარე და ამ დაკითხვისას პოლიციელებს არასრულწლოვანი დიდი ალბათობით არ უცემიათ. ყოველ შემთხვევაში ჩანაწერში ასეთი არაფერი ისმის, თუმცა აუდიო ფაილში არაერთი მონაკვეთია, რომელიც არა იურისტი მსმენელისთვისაც 17 წლის ბიჭზე ფსიქოლოგიურ ზეწოლად აღიქმება. ჩვენება, რომ არასრულწლოვნის კარნახით არაა დაწერილი, იცის მისმა ოჯახმა. 17 წლის ბიჭის და ამბობს, რომ ამის შესახებ განცხადება მან სასამართლოს ხდომაზე გააკეთა, მაშინ როცა მოსამართლე ლაშა ცეცხლაძისთვის აღკვეთი ღონისძიების შეფარდების საკითხზე მსჯელობდა. მალე გამომეყვანენ აქედან, სწავლის გაგრძელება მინდაო და აქ დარჩენა არ მინდაო. და ერთადერთი კიდე რაც ვიცი, ის არის, რომ სასამართლოზე თქვა, რომ ფსიქოლოგიურად იძალადეს ჩემზეო და ეს ანუ ამ ჩვენებაზე ისე მომაწერინეს ხელიო. ანუ მე პირადად ანუ არ ვიცი ყველაფერიო რა. მე არ დამიწერია ეგ ჩვენებაო. პირდაპირი ვალდებულება მოსამართლესი დაუყოვნებლი. ზუსტად რაც ბავშვმა თქვა, შეატყობინოს შესაბამი საგამოძიებო სამსახურს. და უნდა მოხდეს დაუყოვნებლივ გამოკვლევა. რა მოხდა იმ დღეს, როდესაც ბავშვი დაკითხეს. ლაშა ცეცხლაძეს ახლა ახალი ადვოკატი ყავს სახაზინო დამცველი ოჯახმა უყურადღებობის გამო შეცვალა. წყაროს მოწოდებული ჩანაწერი ჩვენ ცოტნე ტყებუჩავასაც მოასმენინეთ. რაც თქვენ მომასმენინეთ, ის არის სერიოზული დარღვევა. ცეცოლა არასრულწლოვანი ზე. და აქ რომელ არასრულწლოვნის რომელსაც აუკეთესო ინტერესებზე უნდა ვისაუბროთ, როდესაც ნახლავთ ხედავთ, რომ ბავშვი შეწოლის ქვეშა, ხელი ტრავმირებული აქვს, უნდა დანაშაული რო იყოს. მოვეპოთ მას სათანადო და რა ისე, რომ იქ ვიღაცა ვიღაცას მესიჯება, სოციალური ქსელი ჩვენებს ისე წერენ. მე შევესწრები კამის შესაბამისად თქვენგან გამოვიტყვა აღნიშნული მასალა და შემდგომ მოვახდინო შესაბამისი რეაგირება. არასრულწლოვნის იურისტი საქმის მასალებს ჯერ არ იცნობს, თუმცა პატიმართან და მისი ოჯახის წევრებთან გასაუბრების შემდეგ ამბობს, რომ ცეცხლაძის მიმართ არაერთი პროცესუალური დარღვევაა. ერთ-ერთი მთავარი კი ისაა, რომ არასრულწლოვანი მისი კანონიერი წარმომადგენლის გარეშე დაკითხეს. ოჯახი ამბობს, რომ მამა განყოფილებაში მხოლოდ დაკითხვის დასრულების შემდეგ ოქმზე ხელმოსაწერად შეიყვანეს.
ჩემი ახლობელი ახლა მამაჩემს და თვითონ დაცვას თხოვარ ორჯერ რომ მამაჩემი ნერვიულობდა და შეუშვითო დაკითხვაზე რომ ეს არის მისი კანონიერი წარმომადგენელიო და ბევრი თხოვნის შემდეგ უკვე მოხდა ისე რომ შეუშვა და მაგროს უკვე დასრულებული იყო თითქმის დაკითხვა მამა ერთვება უკვე დაკითხვის შემდეგ ნუ ფაქტ რამიშენობა ბოლოსში იქნება იმიტომ რომ კანონში პირდაპირ წერია დაკითხვის დაწყებამდე აუცილებლად კანონიერ წარმომადგენელს უნდა გაეცნოს მისი უფლებები. აგრეთვე უნდა შემოწეს კანონიერ წარმომადგენელი და როგორ არასოციალურს ეკითხებიან თქვენ ქსურთ, რომ ეს ადამიანი და ესეც კანონშია გაწერილი. ესეც დარღვევა, მაგრამ ბავშვმა დღეს მითხრა, მამაჩემს აქვს დავადება, ის ჩემს ინტერესებს ვერ დაიცავდა ჩემს უფლებებს. ამიტომ იყო ბატონო ცოტნე რომ მე მიმართეო მინდო დავრო ჩემი დაყופיლიყო ჩემს გვერდზე. ადვოკატი ახლა პროკურატურისგან საქმის მასალებს ელოდება, რის შემდეგაც არასრულწონის დარღვეული უფლებების აღსადგენად სამართლებრივი პროცედურების დაწყებას გეგმავს. ადვოკატი აპირებს სპეციალური განცხადებით საგამოძიებო სამსახურს მიმართოს და იმ პოლიციელების დასჯა მოითხოვოს, რომლებმაც არასრულწონზე ფსიქოლოგიურად იძალადეს.